ერთმან ჭეშმარიტმა ღმერთთან ჩვენმა მეუხებითა ყოვლად უხსნელისა დედისათვის ისათა ღირსთა და ღმერთ შემოსულთა მამათა ჩვენთა და წმინდისა მამისა ჩვენისა იოანე ოქროპირისა კონსტანტინოპოლის მთავარეპისკოპოსისა და ღირსისა მამისა ჩვენისა გრიგოლ ხანძთელისა და ღირსისა მამისა ჩვენისა ამხსარებელისა და სალოსისა გაბრიელისა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალნეს და გვაცხონდეს ჩვენ ვითარცა სახიერარს და გასმოყვარე. ამინ. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ. ჩვენთან არის ღმერთი. ღმერთმა დაგმოსოთ ქრისტეს მიერ საყვარელო ზვავამდე დანა. სულიერო შვილებო. მოგცეთ უფალმა მშვიდობა, წყალობა არ მოგლებოდეთ მისი და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მთავრობა თქვენ ოჯახებს და სრულიად საქართველოს. დღეს ყველა თქვენგანს ულოცავ. ეს არის წმინდა ნაწილთა აღმოყვანება მამა გაბრიელისა, ანუ ამხსარებელისა და სალოსისა. მამა გაბრიელის სიცოცხლეში აღასრულებდა სასწაულებს, ის იყო სალოსი ღვთის წინაშე და რა თქმა უნდა გარდაცვალების შემდეგაც იგი აღასრულებს სასწაულებს თითოეული მოწმე ადამიანისთვის, თხოვნელისთვის, ვინც ითხოვს არ აყოლებს მისი მფარველობა და ღვთის წინაშე მეუღლება. არ მოგაკლოთ მამა გაბრიელმა თავისი წყალობა, მეუღლება, მფარველობა თითოეულ ჩვენთაგანს, თქვენ და სრულიად საქართველოს. ამინ. დღეს წაკითხული იქნა მათე მახარებლის წმინდა სახარება, სადაც მაცხოვარი ჩვენ დღევანდელ დღეს გვეუბნება, რომ თითოეული ადამიანი უნდა იყოთო მზა და იმ სიმაღლეზე, რომ მიუტევოთ ერთმანეთს. გვეუბნება უფალი, მიუტევეთ ერთმანეთს, თუ გინდათ თქვენს მოგიტევოს მამამა თქვენმა ზეცათამა. ეს არის, მე ვფიქრობ, ნიჭი, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს ეს არ შეუძლია. და თუ შეუძლია ადამიანს ნეტარი, იმიტომ რომ იმ ნეტარებიდან, სადაც გვეუბნება, ერთ-ერთი არის ეს მიტევება და თითოეულ ჩვენთაგანს შეუძლია მიტევება, მას გვეუბნება მაცხოვარიც, რომ თქვენც მოგიტევეთ მამაზე ციერი, თქვენც მოგეტევება თუ იქნებით მიმტევებლები. თუ იქნებით მოყვარულნი, თქვენც ეყვარებით მამას. თუ იქნებით მორჩილნი, ანუ თქვენ მორჩილება გამოგადგება და თითოეული ადამიანი მორჩილება მე ხშირად მითქვია თქვენთვის რომ ეს არ არის ის შეხებულებები რაც ხშირად ჩვენ გვაქვს. მორჩილება ცოტა სხვა ფენომენია, მოდი ესე ვთქვა. მაგრამ დღევანდელ დღეს არის მიტევების დღე, როცა თითოეული ადამიანი ვალდებულია არა მარტო დღეს, არამედ ცხოვრებაში ერთმანეთს მიუტევს, ვინაიდან უცდომელი არავინ არ არის. დღეს მე არ მინდა უბრალოდ სახარებას გადავუხდე, მაგრამ გზადაგზა მოგაწოდეთ ამ ესე ვთქვათ ინფორმაციას. დღეს არის ხსენება და გახსენება 60-დან გამოდევნისა ადამიანის, რომელიც შეწოდებით დაეცა. და ამ დღეს თითოეულ ჩვენთაგანს როცა იწყება დიდი მარხვა, ფაქტიურად შესამზადებელი გავიარეთ ჩვენ ყველიერის კვირა და ხვალიდან უკვე შევუდგებით უკაცრეს მარხვას, წმინდა ორმეოც და ზუსტად დღეს გვეუბნება წმინდა სახარებაში მაცხოვარი რომ მიუტევეთ ერთმანეთს, თუ ჩვენ თქვენს მოგიტევოთ გვერდით. მე ხშირად მსმენია თითოეული ადამიანის სიტყვები, რომ მიპატიებია, მიმიტევებია, მაგრამ მე ვსმენთ ეს მხოლოდ სიტყვა და რჩება. გულის სიღრმეში ამაოება, ამპარტავნება, ბოღმა ხშირად გვაქვს ჩვენ და ადამიანთა თვალთა ხედვით ესე თქვა ჩვენ ვიძახით სიტყვიერად რომ მათ მიუტევეთ, მაგრამ გულის სიღრმეში ვიგვასწავლით ჩვენ გულს არის ისევ ის ბოღმა, ისევ ის წყენა, ისევ მიუტევლებობა, იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა გულით არ მიუტევთ. როგორც რა თქმა უნდა თითოეული ქრისტიანი მიხვდება მაშინ თუ რა არის ქრისტეს სიყვარული, როცა შიში შეიცვლება სიყვარული. როცა რა თქმა უნდა ყველა ჩვენთაგანს გვეშინოდეს უფლისა, მაგრამ უფალი თვითონ სიყვარულია და როცა ადამიანი ლოცვით მივა იქამდე, რომ გულში
ის სიტყვა ჩაევრება, ის სიყვარული ანუ გაიჟღერება სიყვარული, მაშინ მიხვდება თუ რაოდენ ყვარებია მას უფალი და რა თქმა უნდა იმასაც მიხვდება და გაიგებს რომ გულში უფლის ადგილის მეტი ადგილი სხვა არ არსებობს. რა თქმა უნდა მე იმაზე არ მოლაპარაკე რომ ყველა ადამიანს თავისი ადგილია გულში, დედას, მამას, შვილს, მეუღლეს თუ ასე შემდეგ, მაგრამ თავარი ის გული რომელიც თვითონ უფალმა შექმნა ჩვენთათვის და თვითონ ჩვენთაგანს რომ უძგერდეს, ანუ მისთვის უნდა იყოს ადგილი. და თუ მას დავუთმობ ჩვენ ადგილს, ანუ არც ამაობის დრო დაგვჩება და არც იმ ესე თქო ცუდი რაც შეიძლება ჩვენ გულებში ვატარებთ. მინდევებლობა რომელიც თითოეული ადამიანის მოდი ესე თქო ვალდებულებაც არის ვინაიდან ჩვენ ალბათ ის იმედი უნდა გქონდეს, როცა დავდგებით ამ წავდგებით უფლის წინაშე, რომ ვეთქვით ამ სიტყვას განწირულნი, რომ უფალო გვაპატიეთ ჩვენ ცოდვილებს, არ გვეთქვის უფალი, რომ თქვენ აპატიეთ, თქვენ მიუტევეთ მე რომ თხოვთ, ვინაიდან მე თქვენ დაგიბარეთ, მიუტევეთ ერთმანეთს და არ მიუტევეთ. აი ესეა ჩემო კარგო ბაბა, ის იმედი უნდა გქონდეს თუ ჩვენ არ გვეცოდინება მიმტევებლობა რა არის. არ გვეცოდინება რა არის პატიება, მით უმეტეს დღევანდელ დღეს, როცა ჩვენ წმინდა მართლმადიდებელი დედა ეკლესია გვახსენებს, რომ უნდა ვიყოთ იმდენად თავდაბავნი, უნდა ვიყოთ იმდენად გონიერი, რომ რა თქმა უნდა სიყვარული შეგვეძლოს და როცა უყვარს, რა თქმა უნდა კიდევაც მეუღლე. თავა ავიღოთ ნებისმიერი დედა, რაც არ უნდა შვილმა ცუდი გააკეთოს, მაინც უყვარს, მაინც გულში ჩაიხუტეს, მაინც აპატიებს, იმიტომ რომ მისი შობილია, მისი შექმნილია და ჩვენ ყოველთვის მისი ქმნილებანი ვართ. რა თქმა უნდა უყვართ, მაგრამ თან გვაფრთხილებს მაცხოვარი რომ გიყვარდეთ ერთმანეთს, თან მიუტევებდეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ მიმტევებლობა როგორც ეგარ მოგახსენეთ უდიდესი ნიჭია, რომელსაც ვერ ისწავლით, მოდი ესე ვთქვათ, წიგნებიდან, რომელიც თვითონ ჩვენთაგანში უნდა იყოს, თვითონ ჩვენთაგანს როგორც მოტორი ისე უნდა ამოძრავებდეს ადამიანს და ამუშავებდეს მისი სიყვარული ადამიანის რა თქმა უნდა და ის მიმტევებლობა რა თვითონ ჩვენთაგანს ხშირად არ გაგვეჩნია. უფალი ბრძანებს დღევანდელ სახარებაში კიდევ რომ ნუ იქნებითო ვითარცა როცა იმართვითო, ნუ იქნებით ვითარცა ორგული, რომელიცო ანუ მართლაც ხშირად ჩვენ ვიხენებთ ძალიან სუდად და მოტივად იმისა, რომ კაცთა ადამიანებს, რასაც დღეს გვეუბნება მაცხოვარი, ადამიანთა თვალში ნუ იქნებით ესე თქვა, ესე აი გამოკრანჭულები, რომ მე მართლაზე ვარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უფალიც გვაფრთხილებს ჩვენ რომ არამედ დაიფარე თავი შენი ანუ ამ უხილავი თვალისგან თუ ხილული თვალისგან და ნუ დაუშვებ ცხვირს და ნუ იქნები მოწყენილი რომ მართლაზე ხარ არამედ პირიქით დაიბანე ხელმპირიო იწყე ზეთი თავზე უეუბნება მაგრამ ნუ გვექნება ჩვენ თვითონ ჩვენთანაც ის რომ აი ხშირად ხდება მაგალითად მე მოგიყვანთ რომ გავიქცევით მაინდამაინც მართლის დროს და პირველების ხედავთ სადმე თუ სუფრა გაიშლება. ეს არის დაბადების და ეს არის ნუ უგუნური ქორწილსაც გააკეთებს მარხვაში და ნუ რა მნიშვნელობა აქვს, ხო? და ვიღაცა რომ რაღაცას მოგვაწვის საჭმელს, ხო? უიმე როგორ გეკადრებათ მე მარხვაზე ვარ, არ არის აუცილებელი ვაჟღერებდეთ ჩვენ რაზე ვარ და რაზე. ვიღაცას შეიძლება მასხარა დამკვიდროს, ვიღაცამ შეიძლება ნეტა შენ მოგწლია და მეტი საქმე არ არის, რამდენი ეგეთი ყოფილა. რა თქმა უნდა, იცოცხლე რამდენი ეგეთი ყოფილა, იმიტომ რომ ჩვენს გარშემო ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც რწმენაში არ არის და მისთვის ეს მართვა აბსოლუტურად სულ ერთი მოვლენა ეხლა გინომარკული, მაგრამ ჩვენ ხომ არ ვართ ესეთები. ანუ აქ გვაფრთხილებს უფალი, რომ არ ვიყოთ ჩვენ იმნაირი ადამიანები. ზოგი გამოდის და სახეზე ფერი არ აქვს, რა გჭირს რომ რა ვიცი რომ მართვაზე ვარ და ამას შემაწუხებ, შედაუცვილიშვილო ამ წუწულს სულ უარი მართულო ისჯობია. იმიტომ რომ აგდებს საცნურში შენ თავსაც, სხვასაც და შენი შემხედვარი სხვას მართვა აღარ უნდა. ვინაიდან გონია რომ ეს სასჯელია, ვინაიდან გონია რომ ეს არის რაღაც ცუდი, რომელსაც ის ვერ ესე თქვა იზავს და ხო ვერ შეითავსებს, თუმცა აქედან გვეუბნება რატომ გვეუბნება მაცხოვარი დაიბანე პირი, იყავი ცოცხლა, იცხე ზეთი, ანუ იარე ეკლესიაში აღასრულე შენი მოვალეობა როგორც ქრისტიანმა მართლმადიდებელმა და არა ჩვენ როგორც ხშირად ხვევია დაბოღმილები, დათქმულები, როდის გავა ეს მართვა, ვიღაცა სიზმარში ყველი უღიალებს თავში, ვიღაცას ხოსხორცი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ცუდი. ეს დროა ჩვენ თავებიდან ამოვიდოთ, ვინაიდან მართვა ძალდატანებითი არ არის. მართვა ეს არის მე ხშირად მithქვია თქვენთვის რომ ეს არის ზეიმი სულისა, ვინაიდან როცა მართლობს ადამიანი, ესე იგი თავს იკავებს და თავს რო იკავებს, ესე იგი ბევრ
რაღაცას ცუც აღარ აკეთებ, იმიტომ რომ ანუ თავშეკავებლობით ხო ვიცავს და ზღუდავს აი ამ ცუდისგან. გვეუბნება კვლავ უფალი რომ თითოეული ადამიანი რომელიც მართლობსო არც ვინმეს დასანახად უნდა ვაკეთებდეთ ამას და არც ესე თქვა რაღაცა სიამაყის ცნობა უნდა იყოს რომ აი მე მართლობ და ვიღაცას ისეთი ამპარტავნულებით გადახედო თვალებით არა რა თქმა უნდა შენში გქონდეს თქვენ იცით ალბათ უფალი ბრძანებს ახარებისეულად რომ რასაც მარჯვენი აკეთებ შენი და აი მარცხენას თუ ეწოდინება ეს არ მინდა ვიღაცა მისე გაიგო თქვენ რომ რაღაცა დამალული და ის მაგრამ არ არის საჭირო აფიშირება ვინ რა გავაკეთეთ ვის რა სიკეთე ჩაგვიდენია ეს სიკეთეც ხომ უფალმა მოუმაგლა თორე ადამიანს შეიძლება ვთქვამს ადამიანს იმდენი ცუდის გაკეთება შეუძლია წარმოდგენაც კი არა ვარ იმიტომ რომ ადამიანი როგორც მოგახსენეთ გონება აქვს ადამიანს და გონებაში როგორც კარგი ისე ცუდი დღეას რას როგორ გამოვიყენებ ეს ჩვენზეა დამოკიდებული რას როგორ ესე თქვა განვახორციელებ ცუდს გავდით ჩვენში თუ კარგს გავდით რომელიც ადამიანს ემსახურება მთელი სიცოცხლის მანძილზე სიკეთით და რაც ყველაზე მთავარია აი მართვის დროს როცა თითოეული ჩვენთაგანი ესე ვემზადებით ნუ იქნება თქვენი გული დამძიმებული ნუ იქნება თქვენს გონებაში სხვა ეს ფუჭი აზრები როდის დამთავრდება მარხვა როდის გავა და ხშირად მithქვია ვიღაცა მოდის წუწუნით ვიღაცა ყველი უნდა ვიღაცას რძე უნდა ვიღაცა მესმის ყველაფერი ძალიან კარგად მესმის ადამიანები ვარ და უძულურები ვარ და გვაქვს უძულურება მაგრამ აი აქ გამოიწვება ადამიანი აქ იცნობა ადამიანი მარხვა რომელიც თითოეულ ადამიანს ფარად უდგას ლოცვა და მარხვა ერთმანეთის გარეშე არ შეიძლება რომ ყოფილიყო მარხვა საჭირო არ იქნებოდა დედა ეკლესიის მიერ და თვით მაცხოვარი არ იმართულებდა 40 წლის მანძილზე და რომ ყოფილიყო ლოცვა რომელიც უფალთან საუბარია ხო მაშინ რა თქმა უნდა თითოეულ ჩვენთანაც არ გვექნებოდა ეს ლოცვითი კანონების შესასრულებელი ასე რომ არც დააბრუნებილებმა არც როგორ თქვა უხასიათოდ ყოფებმა არ მივიღოთ ეს მარხვა არამედ მივიღოთ ეს იმ დიდ წყალობა ღვთისა რომ კიდევ ერთი დღე გაგვიხსენდა ანუ ცოცხლები ვარ ესე იგი რახან ცოცხლები ვარ შეგვიძლია რაღაც გავაკეთოთ ვინაიდან თითოეული ცოცხალი ადამიანი არის როგორც მოგახსენეთ თქვენ იმ ისეთი ძალა უпроსწორად რომ შეუძლია აღასრულოს ის ნებისმიერი საეკლესიო ვალდებულებები და მორჩილებები ასე რომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ თითოეული ჩვენთაგანი სწორად მეუძლიებით ამ მართვას და ლოცვას და რაც თავარია უფალი ბოლოში ბრძანებს რომ ნუ იუნჯებთო დედამიწაზე რაც მე ხშირად საქმელი მაგ და ქადაგებაში ვიძახით თითოეული ჩვენთაგანი ბაგრობთ კუჭავთ შრომობთ ჭიანჭველებით ფუსფუსეთ დადგება სიკვდილის ჟამი და ეს ფუსფუსი ხო შეგვჭება კარგად ეს სადღა შევინახეთ ეს ხო აღარ გვაქვს და შეიძლება ვერ იპოვო პლუს ამას და ის რომ არავინ არაფერს არ ყოფილიდან არ წავედით ხო აკეთეთ სიკეთე და უფალი გეუბნებათ იუნჯეთ ცათა სასუფეველში სადაც არც მღირი ჭამს არც მაგრი უჩდება და უჩდება არც პარავი იპარავს ვინაიდან აქ წერა-თქმულა არ მithქვია შეიძლება შევაგროვო და მოგპარონ შეიძლება ეს დაგროვილი ესე თქვა ბურღულეული ჭია გაუჩნდეს და ასე შემდეგ ასე რომ არ არის ეს საჭირო და არ არის ეს ლამაზი თითოეულმა ჩვენთაგანმა ვიუნჯოთ ცათა სასუფეველში რათა სადაც არც როგორც მოგახსენეთ პარავი არის და არც მღილი იქ მხოლოდ სიკეთე სიყვარული ნეტარება და უფლის დიდება რომელიც ვფიქრობ რომ არ უნდა მოგაგნოთ ღმერთმა თქვენ და ნებისმიერ მართლმადიდებელ ქრისტიანს ასე რომ ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ თითოეული ჩვენთაგანი რომლებიც ვიწოდებით ქრისტიან მართლმადიდებლებად და ღვთისშვილებად ანუ კარგი შვილები ვიქნებით უფლისე ჩვენისა იესო ქრისტეს ღმერთმა დაგლოცო მე დღეს როგორც მოგახსენეთ არის შენობის დღე დღევანდელ დღეს იხსენებდა და ეკლესია ადამის განდევნა სამოთხიდან რატომ განიდევნა ადამი და ევა სამოთხიდან ურჩობისთვის და იმ პირველი მართვის დარღვევით აი ზუსტად იქამდე მივიდივარ ჩვენს რაც დაუწესა ღმერთმა რომ არ ეხილა გემო იმ ხისა იმ ნაყოფისა
და ეს იყო პირველი მარხვა ადამისთვის და ევასთვის დაწესებული, თუმცა მარხვა დარღვეული იქნა, აღთქმა დარღვეული იქნა და შემდგომად ისინი გამოდევნილი იქნენ სამოთხიდან. აი, ეს არის უბრალო, მოდი ესე ვთქვათ, უბრალო არ არის ძალიან დიდი მთელი ცხოვრებისეული არსიდებში, მაგრამ ეს არის უბრალო მაგალითი, მოდი ეს ჩვენიანით ვთქვათ, იმისა, თუ როგორ შეიძლება ადამიანმა დაარღვიოს აღთქმა, მარხვა, ლოცვა, ლოცვაც ხო აღთქმა ღვთის წინაშე დადებული და როგორ შეიძლება იქნეს ადამიანი განგდებული, ანუ უფლის პირისგან, ანუ სამოთხიდან. ასე რომ მე იმიტომ გეუბნებით ამას, რომ თითოეული ჩვენთაგანი დავფიქრდეთ, თუ რამდენად შეგვიძლია ჩვენ კარგი ქრისტიანები ვიყო და არა განგდებულები ვიქნეთ, არამედ ჩვენ შეწყალებულნი ვიქნეთ და უფლის წიაღში ვიმყოფებოდეთ. შემდგომად ქადაგებისა წაკითხული იქნება შენობის ლოცვა და თითოეულმა ჩვენთაგანმა ერთმანეთს თხოვოთ შეძლება. გამარჯვებას.